განვაგრძობთ საუბრებს ქრისტიანული ლიტერატურის ისტორიიდან. ჩვენ უკვე დავაბოლოეთ წმინდა ათანასე ალექსანდრიელის შესახებ განხილვა იმ ზოგადი ინფორმაციიდანაც კი, რაც ჩვენ შევძელით რომ მოგვეწოდებინა თქვენთვის, ფიქრობთ გამოიკვეთა განსაკუთრებულად მნიშვნელოვანი მოღვაწის დამსახურება, მისი მოძღვრების ფასდაუდებელი მნიშვნელობა და პირადი ახოვანება, რითაც შემდგომ თაობებს სარწმუნოებისათვის, ჭეშმარიტებისათვის თავდადების წარუშლელი ნიმუში მისცა. მაგრამ მეოთხე საუკუნის პირველი ნახევარი შუა წლები მნიშვნელოვანი გახლავთ იმითაც, რომ უდიდეს მოღვაწეთა კრებული, მწყობრი წარმოჩნდება ჩვენს წინაშე და როგორც შესავალ ნაწილშიც აღვნიშნავდით, ამავე ეპოქაშივე იკვეთება ახალი ჭეშმარიტად ახოვანებითი მოღვაწეობის სახე, განდეგილობა, მეუდაბნოეობა, განშორებულობა ამა სოფლისგან. ყველაზე უფრო გამოკვეთილად, ყველაზე უფრო შთამბეჭდავად განდეგილობა, მეუდაბნოეობა სწორედ ეგვიპტეში, ალექსანდრიის ეპარქიაში ფუძნდება და ერთ-ერთი მკვლევარის თქმის არ იყოს, მონასტიციზმია ის ძალა, რამაც შექმნა ქრისტიანული ეგვიპტე. ამ მოღვაწეობითი სახეობის ფუძემდებლები არ იყვნენ ცხადია ელინისტური სამყაროს ფილოსოფოსები, ასე ვთქვათ მოაზროვნეები, ცოდნის წვერვალზე მისულნი, არამედ ნილოსის ნაპირებზე განფენილი ქვეყნის ღარიბი, უპოვარი, ფაქტობრივად არაფრის მქონე ადამიანები, ფელაჰები, რომლებსაც შეხებაც კი თითქმის არ ჰქონდათ ანტიკური ფილოსოფიის იდეებთან, ამა თუ იმ სააზროვნო სისტემასთან. განდეგილობისა და მისი ორი სახეობის, ანაქორეტობისა და მონასტიციზმის საფუძვლები შინაგანად, რა თქმა უნდა, დაკავშირებულია ასკეტიზმის ისტორიასთან, რაც თავისთავად განუყოფელია ქრისტიანული მოძღვრებისგან, ქრისტიანული მოღვაწეობისგან, მაგრამ მაინც განდეგილობა და ასკეტიზმი ერთიმეორეს არ უიგივდება, თუნდაც გამოვლენითი ნიშნით. ასკეტიზმი, როგორც აღნიშნეთ, განუყოფლად თანამდები ქრისტიანის მოღვაწეობისა, ხოლო განდეგილობა, როგორც ასკეტიზმის ერთ-ერთი სახეობა, მეოთხე საუკუნის დამდეგიდან დასაფუძვლებული და დასაძირკვლებული. ასე რომ, ასკეტიზმი უეჭველად უფრო ფართო ტერმინია, ხოლო განდეგილობა, მეუდაბნოეობა თავისი ორივე სახეობით, რომლებიც ვახსენეთ ჩვენ, განშორებულობა, ანუ ანაქორეტიზმი ერთი მხრივ და მონასტიციზმი მეორე მხრივ, ამ ორივე სახეობით მხოლოდ ერთი მიმართულება ასკეტიზმისა. შეიძლება ადამიანი ასკეტურად მოღვაწეობდეს და სოფელში იყოს, შეიძლება ადამიანი ასკეტურად მოღვაწეობდეს და სოფელს განეშოროს. თვით სიტყვა ასკეზისი, როგორც ადრეც აგვინიშნავს ბერძნული სიტყვა, ჩვეულებრივ ვარჯიშს, წვრთნას ნიშნავს და ამავე დროს არ არის გამორიცხული, რომ ეს სიტყვა ეტიმოლოგიურად უკავშირდებოდეს ბერძნულ ლექსიკურ ერთეულს, ჭურჭლის აღმნიშვნელ ბერძნულ ლექსიკურ ერთეულს, სკეუონ ან სკეუე. თუ ჩვენ ამ დაკავშირებას რეალობად მივიღებთ, მაშინ ასკეტიზმის ასეთი განმარტება შეგვიძლია ჩამოაყალიბოთ, რომ ეს არის მოღვაწეობის ის სახეობა, რომლის საშუალებითაც ადამიანი თავის თავს წვრთნის, თავის თავს შეამზადებს, თავის თავს აყალიბებს და გარდაქმნის ღვთის ჭურჭლად. იმ ჭურჭლად, რომელშიც უფალმა უნდა დაიმკვიდროს. და როგორც ჭეშმარიტად ნაოსტატარი ჭურჭელი ისა იმ თიხისგანაა დამზადებული და იმ თიხას შეიცავს, რომელიც გამომწვარია, ყოველგვარი მინარევისგან განთავისუფლებულია, ჩვენი შემზადებაც ღვთის ჭურჭლად მხოლოდ მაშინ ახსრულდება, როდესაც ყოველგვარი ამასოფლისეული მდარე, საცთურისეული და ვნებადი მინარევებისგან ჩვენ თავს ბრძმედისებრ გავწვრთნით, გამოვწვავთ და მხოლოდ და მხოლოდ სიწმინდის, უმციკვლოების, პირველ შექმნილობის უბიწოების დამტევნელად წარმოვაჩენთ საკუთარ თავს. სწრაფვა გვექნება აქეთკენ და უფლისმიერი მადლით ძალგვიც, რომ ყოველივე ეს განვახორციელოთ. აი, ასკეტიზმი აქეთკენ
მეცინამ ზღურე მოღვაწეობა, თვით სიტყვა მოღვაწეობაც, ქართული სიტყვა მოღვაწეობაც, ასკეტიზმის შესატყვისია. ზმნა ასკეუმაი თავისი მედიუმის ფორმით, ძველ ქართულში ჩვეულებრივ ითარგმნებოდა როგორც მოღვაწებაი, ხოლო ასკეტეს გადმოიცემოდა ტერმინით მოღვაწე. თუ ჩვენ აქ ქართული მოღვაწების, მოღვაწის, ღვაწლის, ძველ ქართულ შინაარსაც მოვიხმობთ, ასკეზისის რაობა კიდევ უფრო თვალსაჩინოდ წარმოჩნდება. ძველ ქართულში ღვაწლი ჩვეულებრივად საქმიანობას, თუნდაც უაღრესად შრომატევად საქმიანობას იმდენად არ უკავშირდებოდა, რამდენადაც პირდაპირი მნიშვნელობით ბრძოლას, ომს. როდესაც შუშანიკს იაკობ ხუცესი უბნება ღვაწლსა შინა დიდსა შესლვად ხარ დედოფალო, აქ ღვაწლი ყოფითი მნიშვნელობით ბრძოლის აღმნიშვნელი ტერმინია, რომელშიც იაკობი სულიერ შინაარსაც დებს, რომ სულიერ ბრძოლაში და სულიერ ომში შედიხარ, დიდ განსაცდელში შედიხარ, სადაც გამძლეობა გჭირდება, ასპარეზობაში შედიხარ. აი ამ გაგებით ღვაწლის მტვირთველია მოღვაწე, ანუ ის მებრძოლია, ის ომშია უკეთურ ძალებთან, საკუთარი თავის ვნებად ნაწილთან, და მოღვაწება ჭეშმარიტი ამ ომში გამარჯვებულობას გულისხმობს, ასპარეზობაში წარმატებულობას გულისხმობს, როდესაც მოასპარეზე ვითარცა ჭეშმარიტა და სპარაზენი ღმრთისა, მოიპოვებს იმ ჯილდოს, რისთვისაც მთელი ენერგიით ამ ბრძოლაში იგი ჩაბმული. ასკეტიზმის ეს ღვაწლი, ეს ბრძოლითი თვისება, ეს მეომრული სული ყველაზე უფრო ხელშესახებად, ყველაზე უფრო გრძნობადად სწორედ განდეგილურ სახეობაში ასკეტიზმისა წარმოჩნდა. ანუ განდეგილობა გახლავთ მწვერვალი ასკეტური მოღვაწეობისა. ჩვენ აღნიშნავდით, რომ თავისი თავდაპირველი სახით უადრეს დროში ქრისტიანობისა პირველ მეორე საუკუნეებში ეროვნული ასკეტიზმი მოიღვაწებოდა მორწმუნეთაგან სახლისა და ოჯახის დატოების გარეშე. ცხადია, საეკლესიო ცხოვრებაში ჩართულობით, თანაშერთულობით სხვა მორწმუნეებთან და ამგვარად თავშეზღუდვა ამასოფლის სიამეთაგან. ესე იგი, არა განშორებულობის ჟამს, არამედ თვით ამ სოფელში ყოფნისას ამ სოფლის სიამეთაგან თავშეზღუდვა, ესა ადრეული ასკეტიზმი. მაგრამ შემდეგში, როგორც ცხადია და როგორც ჩვენც აღნიშნეთ, ახალი მოძრაობის წარმომადგენლები, ესე იგი განდეგილობის, ასკეტიზმის ახალი სახეობის წარმომადგენლები ფიზიკურადაც განეშორებიან ამასოფელს და არამხოლოდ სულიერად, ეძიებენ მდუმარებას, ეძიებენ მყუდროებას, განმარტოებას ადამიანთა თავყრილობისგან. ჩვეულებრივ მიიჩნევენ, რომ აი ამგვარი განმარტოებისთვის იდეალური პირობები იყო სწორედ ეგვიპტეში, სადაც ორივე კუთხით, ისტორიული თვალსაზრისითაც და სულიერი თვისებითაც, ასკეტიზმის დაფუძნება ერთმთლიან ყოვლისმომცველ მოძრაობად სრულიად მოსალოდნელი ჩანდა. როცა ვამბობთ, რომ ისტორიული საფუძვლებიც გამოიკვეთება ასკეტიზმისა, ყოველ შემთხვევაში ისა განდეგილობისა, ყოველ შემთხვევაში მკვლევართა ნაწილი ამას უეჭველად გამოყოფს, აქ იგულისხმება მესამე საუკუნის შუა წლების ცნობილი დევნულება, დეკიუს იმპერატორის დევნულება, დაახლოებით 250 წელს მომხდარი, როდესაც აურაცხელი ქრისტიანი იძულებული გახდა დაეტოვებინა თავისი საცხოვრებელი ადგილი და ეგვიპტის უდაბნოებში მიუვალ ადგილებში შეეფარებინა თავი. ამას ჩვენ გვაუწყებს თუნდაც ევსებიკეს არიელი თავის საეკლესიო ისტორიაში მეექვსე წიგნის 42 პარაგრაფში. როდესაც დევნულება დაცხრა, გარკვეული ნაწილი დაბრუნდა უკან, მაგრამ გარკვეულმა ნაწილმა უკვე შეისისხოცა ეს ახალი ყოფითი მდგომარეობა, უკან არ დაბრუნებულა და გარკვეული სახის დასახლება თუ გარკვეული სახის ცხოვრების წესი დააფუძნა და თვითონაც ამ ცხოვრების წესის მიმდევრად შეინარჩუნა თავისი თავი. რადგანაც ამგვარ განკერძოებულობაში, ამგვარ განხოლოებულობაში უფრო შესაძლებლად ეჩვენებოდა მას წმინდა ცხოვრების წარმართვა, საკუთარი თავის უბიწოდ დაცვა და ამგვარი ადამიანები შესაბამისად გარკვეულ წილად შემდგომ გამოჩინებულ მეუდაბნოეთა წინამორბედებად წარმოჩნდნენ. ამასთან ისიც უნდა აღინიშნოს, რომ შემთხვევითი არა სწორედ მეოთხე საუკუნეში მონასტიციზმის აღმოცენება.
ეს მიმდინარეობა, ეს მოვლენა ზოგადად განდეგილობა, არამხოლოდ მონასტიციზმი ერთ-ერთი სახეობა, არამედ ზოგადად განდეგილობა გახლდათ ბუნებრივი რეაქცია სეკულარიზაციის საფრთხის წინააღმდეგ. რადგანაც მოგეხსენება და ჩვენ ამაზე აღნიშნო ქონდა, რომ მეოთხე საუკუნის დამდეგიდან ეკლესიას მიეცა ჯერ შეწყნარებულობა, დაშვებულობა, შეწყნარებულობა და ბოლოს სახელმწიფო სარწმუნოება და აღიარებულობა, ესე იგი სრული თავისუფლება, სახელმწიფო რელიგიად იქნა მიღებული და ამ მდგომარეობამ თავისთავად შექმნა საფრთხე იმისა, რომ ეკლესიური ცხოვრება არ გათქვეფილიყო საერო პირთა ცხოვრებაში. აი ამ საფრთხის საწინააღმდეგოდ, ამ გასოფლიურების, ეკლესიის გასოფლიურების საფრთხის საწინააღმდეგოდ, აქ რა თქმა უნდა ფიქრობთ განმარტებაც არ არის საჭირო არ იგულისხმება ეკლესია თავისი დაფუძნებულობით ერთი კათოლიკე სამოციქულო ეკლესია, არამედ ეკლესია ამა თუ იმ რეგიონში გამოვლენილი თავისი წევრებით და ამ წევრთა კავშირებით საერო ცხოვრების წარმომადგენლებთან, ეკლესია როგორც მაორგანიზებელი სტრუქტურა აი ამ კუთხით და არა ეკლესია როგორც აბსოლუტური უცნობელობა ღვთივდაფუძნებული, არამედ ეკლესიის ამ შემთხვევაში გარეგანის სახე, ეკლესიის ცხოვრებასთან დაკავშირებული სახე, სოფლურობისკენ რომ გასოფლიურებისკენ, ამაქვეყნიური ცხოვრებისკენ რომ ზედმეტად არ მიდრეკილიყო და რომ ეკლესიაში გარეგნულადაც ყოვლით ურჩენარჩუნებულიყო უცხოობა ამასოფლისადმი, მსხემობა და მწირობა ამ ქვეყანაში, რადგანაც ეკლესია ჭეშმარიტად ამგვარია, ის თუმცა დაფუძნებული ამ ქვეყნად, მაგრამ ამ სოფლისა არ არის, კვიდრობს ამ სოფელში, დამკვიდრებული ამ სოფელში, მაგრამ ამ სოფლისაგანი არ არის, ზეცისაგანია ის და ამასოფელში მკვიდრობს ამ სოფლის განსაცხოველებელად, ამ სოფლის ჭეშმარიტებაში ახალშობისათვის. და თუ ეს მიზანი სადმე რომელიმე რეგიონში ეკლესიის ამა თუ იმ განშტოებამ შეიძლება დაივიწყოს და საფრთხე შეექმნეს მის არსებით მხარეს, რა თქმა უნდა საეკლესიო მოღვაწენი ყოვლითურთ შეეწინააღმდეგებიან ამგვარ საფრთხეს. და თავის დროზე საიმპერიო კართან, გავლენიან წრეებთან, ეკლესიის მესვეურთა დაახლოებამ შექმნა რა თქმა უნდა საფრთხე იმისა, რომ საეკლესიო ცხოვრებაში შეიძლებოდა შემოჭრილიყო საერო ცხოვრების ტენდენციები, სეკულარიზების ელემენტები და მორღვეულიყო ნაწილობრივ ის ზღუდე, ის გალავანი, რაც ეკლესიური მოძღვრების სიწმინდესა და უბიწოებას გარეგნულადაც ამასოფლისგან ჭრეტითაც ყოვლითურთ იცავდა და თავის სიახში იმარხავდა. მაგრამ ხოლ ეს ორი მიზეზი არის მითითებული ჩვეულებრივ განდეგილური მოღვაწეობის აღმოცენების წინაპირობად. მაგრამ მთავარი და არსებითი ფიქრობთ არის სხვა, ესა შინაგანი სულიერი დაუძლეველი და უდიდესი მგზნებარე ლტოლვა მაცხოვართან თანამსგავსებისა, მაცხოვრისეული ღვაწლის პიროვნულად ტვირთვისა და მასთან თანადაფლვა, თანააღდგომისა, როგორც ეს საზოგადოდ ნათლისღების საიდუმლოა. როდესაც დევნულებითი ეპოქა იყო, მაცხოვართან თანამარტვილობის მოთხოვნილებას დაუძლეველ სურვილს აურაცხელი ქრისტიანი სწორედ მარტვილობაში ჰპოვებდა აღსრულებას ამ სურვილისას, მაგრამ დაცხრა რა დევნულებათა ეპოქა, მაგრამ ის წადილი საღვთო მგზნებარება მაცხოვართან თანამოწამეობისა კვლავ გიზგიზებს ყველა ჭეშმარიტი მორწმუნის გულში და რომ ეს ყოველივე განხორციელდეს, რომ აღსრულდეს საწადელი ამა თუ იმ მორწმუნისა და მან მიიღოს და ის ღირსი გახდეს მაცხოვართან თანამოწამეობისა, ყოფა ამის საფუძველს მას არ უქმნის, ქრისტიანობის გამო არავინ აღარ დევნის და თავს არ კვეთს, შესაბამისად თვითონვე ხდება საკუთარი თავის ვნებადი ნაწილის, საკუთარი აურაცხელი ცთომილი აზრისა თუ ამ აზრის საქმითი გამოხატულების მგვემელი, თვითვე იწყებს ბრძოლას საკუთარ თავთან, ამასოფელთან, ამასოფლის მყრობელთან და შესაბამისად შეიძლება ითქვას, რომ სულიერ ხმალამოღებული პირდაპირ ასპარეზობას მიაშურებს იქ, სადაც უმძაფრესი ბრძოლა და ეს უმძაფრესი ბრძოლა ყოველთვის საკუთარ თავთანა. სოფელთან ბრძოლა იწყება მაშინ, როდესაც მოღვაწეს სოფელს ტოვებს, მაგრამ სოფელთან ბრძოლა აქ არ წყდება,
კიდე უფრო მძლავრდება, როდესაც მეუდაბნოებაში იქ მოღვაწე პიროვნებას სოფლის მიერი ზმანებანი და წარმოდგენები გონებაში ამოუტივტივდება გაცილებით უფრო ძლიერად და მძაფრად, ვიდრე ამას სოფელში ყოფნისას ეს ხდებოდა და შესაბამისად ძალისხმევაც და მოთმინებაც განუზომლად უფრო მეტი სჭირდება მას. აი ამგვარ ბრძოლაში ჩაბმა იმ სულიერი სწრაფვის, იმ სულიერი სურვილის, მოთხოვნილების, ასე ვთქვათ, დაკმაყოფილება, რეალიზება, განხორციელება მორწმუნისგან, როდესაც იგი განდეგილურ მოღვაწეობას შეუდგება. ამგვარი მგზნებარებით მეოთხე საუკუნის დამდეგიდან მრავალი მოღვაწე იქნა აღნთებული, მათ შემოიკრიბეს იმავე სურვილით, იმავე სიყვარულით მოწყლულთა კრებული და ამ სახით განდეგილობა გარდაიქმნა ყოვლის მომცველ სულიერ მოძრაობად. მეოთხე საუკუნის შუა წლებში იგი უკვე ამგვარად გვევლინება. რაც შეეხება წყაროებს იმისას, თუ როგორი იყო განდეგილობის პირველ სახეები, უნდა აღნიშნოთ, რომ ჩვენ იმ ინფორმაციას, რასაც ფლობთ დღეისათვის, ამ ინფორმაციას ვიღებთ განდეგილობის მესაფუძვლეთა ბიოგრაფიებიდან, რაც დაიწერა მათი მოწაფეების მიერ, თუნდაც ანტონი დიდისა, მისი მოწაფის ათანასე ალექსანდრიელის მიერ, სხვათა შორის უფრო წინარე განდეგილის პავლე თებელის ცხოვრების რამდენიმე რედაქცია მოღწეული. აღარაფერს ვამბობთ სხვა განდეგილებზე, რომელთა ცხოვრება მოღვაწეობანი არაერთგზის რედაქციით და თარგმანების სახით ჩვენამდე არის მოღწეული. მათ გვერდით კი ორი საკუთრივ ამ მოვლენისადმი მიძღვნილი დოკუმენტი, შრომა, ეგვიპტური მონასტიციზმის ისტორიის ამსახველნი, რომელთაგან პირველს ეწოდება ლავსაიკონი, ჩვენ ეს ადრეც გვიხსენებია, ლავსაიკური ისტორია ასეც ეწოდება. ავტორი გახლავთ ცნობილი მეუდაბნოე წმინდა პალადი ჰელენოპოლელი, ჰელენოპოლისის ეპისკოპოსი, ხოლო ლავსაიკონი ამას ეწოდება ამ ძეგლს იმიტომ, რომ გაგზავნილი იქნა იმპერიის მოხელის ვინმე ლავსუსისადმი, რომელიც ეტრფიალებოდა ამგვარ თხრობებს მეუდაბნოეთა შესახებ და მისი თხოვნის პასუხად დაწერა ეს ნაშრომი პალადიმ, ხოლო მეორე ეს გახლავთ ანონიმური ძეგლი სათაურით ეგვიპტის მონაზონთა ისტორია, რაც შემონახულია ბერძნულად და აგრეთვე რუფინუსის ლათინურ თარგმანში. გარდა ამ წყაროებისა, რაც მიუთითეთ, დამატებით ჩვენ გვაქვს ცალკეული უწყებანი სოკრატეს საეკლესიო ისტორიაში, აგრეთვე სოზომენეს ანალოგიური სახელწოდების ძეგლში და ასე წოდებული პატერიკონების, ანუ მამათა აპოფთეგმების კრებულების უძველეს, ყველაზე უფრო არქაულ ფენაში. უწყებანი აიქ დაცულია უაღრესად მნიშვნელოვანი. საკუთრივ ფორმებს, ანუ სახეობებს ასკეტიზმისას, რაც შეეხება, როგორც აღნიშნეთ, ორი განსხვავებული სახეობა ჩამოყალიბდა ასკეტიზმისა, ანუ მეუდაბნოებისა ეგვიპტეში, განდეგილობისა. უფრო ადრეული, უფრო წინარე ესა ანაქორეტიზმი, ანუ იგივე ერემიტიზმი. ორივე ტერმინი გახლავთ ბერძნული. ანახორეტეს ბერძნულად ნიშნავს განშორებულს, ანახორეო ნიშნავს განვეშორები. ანახორეტეს არის განშორებული ზოგ ქართულად, უთარმელად კი ანახორეტი და აქედან ტერმინი ანახორეტიზმი, ანუ განშორებულობა. ხოლო ერემიტიზმი უკავშირდება სიტყვას ერემია, რაც ბერძნულში აღნიშნავს უდაბნოს, აქედანაა ტერმინი ერემიტეს, მეუდაბნოე, და აქედან კიდევ ერემიტიზმი, ანუ მეუდაბნოეობა. ანაქორეტიზმი და ერემიტიზმი ერთი და იგივეა აბსოლუტურად, ისე როგორც განშორებულობა და მეუდაბნოეობა, და ეს გახლავთ განდეგილობის ის სახეობა, როდესაც მოღვაწე ყველასგან განკერძოებით თავის სენაკში მკვიდრობს. მას შეიძლება ერთი მოწაფე ახდეს, შეიძლება სხვებთან გარკვეულ შემთხვევაში ურთიერთობა ქონდეს, მაგრამ არსებითად ის მარტო მოღვაწეობს თავისი სენაკი, თავისი სადაყუდებულო აქვს მას. ამიტომ ამგვარი სახეობის განდეგილობა ზოგჯერ დაყუდებითი განდეგილობაც ეწოდება, იგივე მესენაკეობითი, ანუ კელინური განდეგილობა. ჩვენ ადრეც აღნიშნეთ და გავიმეორებთ, რომ ტერმინ კელიის ნაცვლად, რაც დღეისათვის მიღებულია, უმჯობესია მისი ძველი ქართული ფორმა და ძველ ქართულში არსებული ტერმინი კელინი გამოვიყენოთ და აქედან არა კელიური განდეგილობა, არამედ კელინური განდეგილობა. ესაა განდეგილობის ერთი სახეობა განმარტოებულობაში პიროვნულად განხოლოებითად ცხოვრება. და მეორე სახეობა, შედარებით ოდნავ გვიანდელი,
კენობიტიზმი, ანუ კოინობიტიზმი, ზიარად ცხოვრებულობა, ანუ ერთად ცხოვრებულობა, კოინოს ბერძნულად არის ზიარი საერთო, ხოლო ბიოს ცხოვრება, ყოფა. აი ეს კენობიტიზმი არის იგივე მონასტიციზმი, ანუ თანაცხოვრებითად განდეგილობა, ერთობლივი ცხოვრება და მოღვაწეობა განდეგილობაში, რაც სწორედ მონასტიციზმს გულისხმობს. ჩვენ დროებით აქ შევჩერდებით, გმადლობთ ყურადღებისათვის.